ბატონო, ანა მარტივად დაგიხსნათ პირველივე კითხვას, რა გავლენა ექნება ამ გადაწყვეტილებას, რომელიც დღეს ჩვენ მოვისმინეთ, ვიხილეთ მედია გარემოზე საქართველოში? ვიცით, რომ ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება და უდიდესი გავლენა ექნება ჩვენს მედია გარემოს ამ გადაწყვეტილების შემდეგ. უბრალოდ მე დავეთანხმები, მე დავიწყო, რომ მე ვისმენდი წინა გამოსვლების შეფასებას და მე დავეთანხმები და ცოტა გაკვირვებულიც ვარ იმ თუნდაც მცირე გამოცემებს, სხვა ტელევიზიებს, აქამდე რატომ შედა რუსთავიორის და შემდეგ ამ რუსთავიორის სხვა მფლობელის ხელში გადასვლით, მათ ასპარეზი რატომ დაეხსნათ, არ ვიცით, სრულიად არ ვიზიარებთ ამ მოსაზრებას, რადგან როგორც ცნობილია, რუსთავიორი არის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი კრიტიკულად ხელისუფლებისა და კრიტიკულად განწყობილი მომწყებელი და მისი დამოუკიდებლობა და სარედაქციო დამოუკიდებლობის შემარჩენება არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ქვეყნის განვითარებისთვის და დემოკრატიის განვითარებისთვის. და აი დღე და დღეანდელი გადაწყვეტილება ვერანაირად ვერ ჩაივლის ესე შემორჩენილად, რომ მხოლოდ ხობელი შეიცვალა. თუმცა ჩვენ ჯერჯერობით არ ვიცით შემდეგ რა პროცესი წავა. მაგრამ შეგვიძლია ვივარაუდოთ, ეხა 3 წელი სტრასბურგში არიწოლებდნენ იმისთვის, რომ მართლა კიბარხალოში მოვიდეს და მართლა მხოლოდ ნიკა გვარამია მოხსნას, ხო? ანუ არ მესახება ეს რეალურ დაპირებებს. რა თქმა უნდა, ცალსახად დიდი საფრთხე არსებობს, რომ კიბარხალოში ხელით იბრძოდა ხელისუფლება რუსთავიორის კრიტიკულად განწყობილი მაუწყებლის ხელში ჩასაგდებად და ეს ასე იყო თუ არა უკვე გამოჩნდება მომავალში, შემდეგ დღეებში და საერთოდ მომავალში, როგორ შეინარჩუნებს ეს არხის რედაქციო დამოუკიდებლობას და ისე დარჩება ისე კრიტიკული თუ არა. და ასევე არ უნდა დაგავიწყდეს, რომ კიბერ ხალვარს არ მიულია ესეთი თავისუფალი გარემოში და გამჭვირვალე და ტრანსპარენტულად ეს წილები და იქ სრულიად რაღაც გასაიდუმლოებული ამბები იყო და ამ ტელევიზიის ფლობაზე თავის პრეტენზიებს გამოთქვას მფლობელი დამფუძნებლები და ჯარჯი. კი, დამფუძნებლები, პროფესორ შემოსავალკაცრო, დამფუძნებლები დავით და ჯარჯი აქიმიძეც და ჯერჯერობით ჩვენ არ ვიცით ისინი როგორ მოთამაშეებად მოგვიმებიან ამ თამაში, მიუხედავად ამ დაპირებისა, ცალსახად ამ კაფილო და არ არის ნათქვამი რა იქნება და როგორ გადანაწილდება. ჯერ დავა დასრულებული არ არის, ესე თქვეს დავმა და აქიმიძემ. კი, ეს პროცესიც ფაქტორად დასრულებული არ არის, მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა მისასალმებელია, რომ თუნდაც კიბერხალვაში პირველი განცხადებაში გააკეთა ასეთი განცხადება გააკეთა, რომ სარედაქციო პოლიტიკა შემარჩუნდება. თუმცა ანუ შემდეგში რა მოხდება, ჩვენ ჯერჯერობით არ ვიცით და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დაცული იყოს ამ რუსთავიორში მომუშავე ჟურნალისტების უფლებები. ქალბატონო, ნანა, კითხავთ აქვე. დამოკიდებლობა, ასევე შრომითი უფლებები და არ დაიწყო. კი ბატონო, სწორედ მაგაზე მინდოდა რომ მეკითხა. ჩვენ საუბრობთ, რომ აი შევხედოთ როგორ განვითარდება მოვლენები, ნახოთ შეძლებენ თუ არა, რომ რაღაც არ დაგეს რა, დღეს საღამომდე რა იქნება და ხვალ რა იქნება და როგორ. კი ბატონო, უნდა კი აი ჩვენ მუდმივად საუბრობთ, რომ ჟურნალისტები არიან ძალიან მნიშვნელოვანი ძალა, ჟურნალისტი. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი არის დირექტორი, ხო? და დღეს თავად ჟურნალისტები ამბობენ, რომ თავარი ძალა და გარანტი არის ნიკა გვარამია, რუსთავიორის სარედაქციო დამოუკიდებლობის. თქვენი აზრი მითხარით, უკვე პატასალია უკვე დარეგისტრირდა რუსთავიორის გენერალურ დირექტორად. რა ბერკეტები დარჩათ ჟურნალისტებს, პროდიუსერებს, გადაცემების ხელმძღვანელებს საკუთარი თავის დასაცავად და იმის დასაცავად, რა სარედაქციო პოლიტიკაც აქვთ ახლა რუსთავიორში? არის თუ არა საფრთხე და მაგათაც ის დაპირება, კიბარხალვაში ის დაპირება, რომ ის არ შეცვლის სარედაქციო პოლიტიკას, რამდენად დამაჯერებელი და სარწმუნოა იმ რეალობის გათვალისწინებით, რომ ჟურნალისტების კორპუსი, ანუ ჟურნალისტები იმ სრული პათოსით იზიარებდნენ ნიკა გვარამიას მოსაზრებებს, ხო? ანუ ერთიანი გუნდი იყო პრინციპში წარმოდგენილი და რამდენად სარწმუნოა ის, რომ არ შეეხება სარედაქციო პოლიტიკას თურმე კიბარხალვაში? რა თქმა უნდა, ნიკა გვარამია იყო ლოკომოტივი
ამ დროისთვის, რა თქმა უნდა, ცალსახად და თუმცა უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ ჟურნალისტების საქმიანობა არის დამოუკიდებელია, თუნდაც არა მხოლოდ მფლობელის, არამედ დირექტორის ჩარევისგანაც, თუ ასე შევხედავთ. თუმცა რა თქმა უნდა, ნიკა გვარამიას თანამდებობიდან გადაყენება არის სერიოზული დარტყმა ამ ტელევიზიისთვის და ამ ფონდისთვის. უბრალოდ შემდგომში უბრალოდ ვამბობ, რომ არ ვიცი როგორ განვითარდება ეს მოვლენები, თუმცა თუ გავითვალისწინებთ ზოგად კონტექსტს, რაც ხდება ქვეყანაში, თუნდაც თუ გავითვალისწინებთ თქვენი ტელევიზია, თქვენს ტელევიზიასთან დაკავშირებული მოვლენებს, რომელიც რამოდენიმე ხნის, რამოდენიმეთვის წინ განვითარდა, ჩვენ რაღაც ესეთი უცალოდ ოპტიმისტურად არ ვართ განწყობილები და კი დიდი ეჭვია, რომ ეს კრიტიკული ტელევიზია შეიცვლის თავის კურსს და აღარ იქნება ასეთი კრიტიკული. თუმცა ეს რა მექანიზმებით მოხდება, ჯერჯერობით რა თქმა უნდა ჩვენც უცნობია. თუმცა აქვე ვაცხადებთ, რომ ეს იქნება ძალიან ცუდი ფაქტი, ეს იქნება ქვეყნის განვითარებისთვის და დემოკრატიის განვითარებისთვის, აი ხელშემშლელი სერიოზული დარტყმა ჩვენი ქვეყნისთვის. როდესაც თქვენ წარმოიდგინეთ, როდესაც ასეთი გავლენიანი ტელევიზიები და თითქმის ასე თუ ისე ყველას გააკოტრებს ხელისუფლება. ამ ასე ციფრის საფუძველზე ვამბობთ. ამ სიტყვაზე ერთ შეიძლება უბრალოდ დავამატებ რეჟის საფუძველზე თქვი. ჩვენ ჟურნალისტური ეთიკის ქარტიას ხდება მონიტორინგი, თქვენ ისიც თუ ალბათ გაეცანთ მონიტორინგის შედეგებს და რა თქმა უნდა ეს არის პოლარიზებული მედია გარემო იყო, თუმცა რუსთავი ორი უზრუნველყოფდა ამ პლურალიზმს. და ძალიან მნიშვნელოვანი იყო კრიტიკულად განწყობილი მედიის არსებობა. მხოლოდ მონიტორინგის შედეგებზე ვამბობ. და თქვენი ტელევიზია, საჭარის ტელევიზია, ამ მონიტორინგის შედეგები იყო ერთ-ერთი მიუკერძოებელი ტელევიზია, რის შემდეგაც რატომღაც აღმოჩნდა, რომ დირექტორი ესე გადააყენეს. და ჩვენ ხედავთ, რომ თქვენთანაც ვერ მოხერხდა, რომ ჯერჯერობით დირექტორი აირჩიოთ. ეს ჩვენთან ბევრად განსხვავებული კონტექსტი იყო, ქალბატონ არა, თუმცა ამაზე არ ჩავღრმავდეთ, თუგნებავთ მერე სხვა გადაცემებში ვისაუბროთ. ამ შემთხვევაში რუსთავი არის არსებობის მნიშვნელობაზე ვისაუბროთ, როცა მედია მრავალფეროვნებაზე, მედია პლურალიზმზე გვაქვს საუბარი. რამდენად მნიშვნელოვანია რუსთავი არის მსგავსად კრიტიკული ტელევიზიის არსებობა ეხლა, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი დღეს. რა თქმა უნდა, უმნიშვნელოვანესია, ძალიან მნიშვნელოვანია რუსთავი ორი დარჩეს ისეთივე კრიტიკული ხელისუფლებისადმი, როგორიც იყო მანამდე, იმ წინამხობელის ხელში. და ეს მოხერხდება თუ არა და როგორ შენარჩუნდება ეს კრიტიკული დამოკიდებულება, მაგით ნახავთ ალბათ ხანდათ დღიდან უკვე ნახავთ რა მოხდება, როგორ. ერთი კითხვაც მინდა რომ დაგისვათ და დაკავშირებით აი მედია პლურალიზმთან. ჩვენ ვსაუბრობთ, ახლა ნინია კაკაბაძე საუბრობდა დღეს უბრალოდ ჩვენ არა. ნინია კაკაბაძე ამბობდა, რომ თუ მაგალითად რუსთავი ორი აღარ იქნება და შემდგომ მიადგებიან ტევე პირველს, რომელიც ასევე კრიტიკული ტელევიზია, ამ დროს არ იქნება აჭარის ტელევიზია და არ იქნება ტაბულა, მაშინ ვიღა ამოიღებს ხმას და ვიღა იტყვის რა ხდება რეალურად ამ ქვეყანაშიო. ანუ ამ მნიშვნელობაზე რომ კითხოთ, რატომ არის მნიშვნელოვანი არა უბრალოდ მედია პლურალიზმი, არამედ ტელევიზიები, რომლებიც შეიძლება ხელისუფლებას არ მოწონდეს, კონკრეტულ ადამიანებს არ მოწონდეთ, მაგრამ იქნებიან ასე რომ ვთქვათ, ხელისუფლებისადმი კრიტიკულად განწყობილი. კრიჭაში ჩაუდგებიან ადამიანებს, რომლებიც ფლობენ ძალაუფლებას და არ მისცემენ ამ ძალაუფლების ბოროტად გამოყენების საშუალებას. მეგონი თავად. იქით გარკვეულწილად კი არა, რა თქმა უნდა, ნინე კაკაბაძეს მეთანხმები და რა თქმა უნდა, მის ვიზიარებ, რომ შეიძლება ტემპერატურასაც ხალში ექნეს პრობლემები და სხვათა შორის თუ გავიხსენებთ ტიპისის საქმეს, იქ კონტექსტი იყო, რომ ტემპერატურასაც ქონდა რაღაცა სახელი, ტემპერატურის გაკონტროლების მცდელობაც იყო, ჯერჯერობით ეს ექსპერტიზაზია, ეს დოკუმენტი წასულა არ არის დადასტურებული, თუმცა ეს გაშველებულია და მინდა აღნიშნო, როდესაც ამას აცხადებენ თქვა მედია ექსპერტები და ასევე არასამთავრობო ორგანიზაციები, იცით რა დაკნობით არის ეს მოსაზრება, როდესაც თუ კვლევებს გადავხედავთ ქვეყნის მოსახლეობის 70-დან 80%-ამდე, უფრო 80% ინფორმაციას იღებს ტელევიზიებიდან და ინფორმაციას იღებს ამ სხვილი სამი მაღაზიებიდან. რა თქმა უნდა, ჩვენ მე არ ვაკმინებ არც ონლაინ გამოცემებს, რომლებიც კრიტიკულია, რა თქმა უნდა, არსებობენ კრიტიკული ტელევიზიებს, თუმცა მათი წილი სამწუხაროდ, ჩვენ და სამწუხაროდ არის უფრო მცირე, ვიდრე
ან ასეთი დიდი მაუწყებლების როლი, თქვა ინფორმირებულობაში. სწორედ ამ კონტექსტის გათვალისწინებით ვთქვით ამას ჩვენს, რომ რა თქმა უნდა, ეს არის სახელმწიფო, როდესაც ასეთი რეიტინგული ბალანსიანი ტელევიზიის მფლობელი და შეიძლება სარედაქციო პოლიტიკა შეიცვალოს. მფლობელი შეიცვალა და სარედაქციო პოლიტიკა შეიცვალოს. იმიტომ რომ მოსახლეობის 80% ინფორმაციას იღებს ამ ტელევიზიებისგან. თორე რა თქმა უნდა არსებობს მედია ონლაინ გამოცემები, რომლებიც არიან ობიექტური, კრიტიკული ხელისუფლებისადმი და ძალიან კარგი. თქვენ აჭარის ტელევიზია ახსენეთ და მანამდე მინდა დაუბრუნდე ამ კიბერხალოშის საკითხს. კიბერხალოშის განცხადება ვნახეთ ჩვენ, რომ არ შევეხებითო სარედაქციო დამოუკიდებლობას, შევეხებით მხოლოდ დირექტორსო. თუმცა ჩვენ ნახეთ მეორე მხრივ, რომ გადაწყვეტილება გამოვიდა 12 საათზე, პირველ საათზე მივიდნენ იუსტიციის სახლში, შეიტანეს ერთი დოკუმენტი, მერე 2-ზე მიიღეს ამ დოკუმენტზე დასტური და 3-ზე შეიტანეს მეორე. მთელი დღე იყვნენ იუსტიციის სახლში და თუ არ აპირებენ ყისიერ ცვლილებებს ამ ტელევიზიაში, თუ ყისიერად არ აპირებენ პოლიტიკის შეცვლას, მაშინ რატო ჩქარობდნენ ასე, რატო უნდათ დღეს ამ ყველაფრის გაკეთება? მით უმეტეს ჩვენ გვახსოვს, რომ კიბერხალოში გვპირდებოდა ჩვენ, როდესაც ეს პროცესები დაიწყო, რომ ტელევიზია უნდა დაუბრუნდეს, ნაწილს დაუბრუნდებდა ძველ მფლობელებს და დირექტორი გახდებოდა დვალი და ახლა ჩვენ ნახეთ, რომ დირექტორი გახდა სალია. თუ მაშინ გატეხა სიტყვა და მაშინ არ შეასრულა დანაპირები, მაშინ ამ შემთხვევაში რა გვაძლევს იმის გარანტიას, რომ ის თავისი სიტყვის შესრულებას შეძლებს? ანუ თუ არ არსებობდა ეს საფუძვლები, მაშინ ხო? რა თქმა უნდა, არანაირი გარანტია არ არსებობს, თუმცა ჯერჯერობით არ შეგვიძლია ვისაუბროთ დავით დვალთან და ჯერჯერ კლიმიძესთან დაკავშირებით, მაგრამ ჩვენ არ ვიცით, რას შეესთავაზებს მათ და რამდენად ექნებათ გადაწყვეტილების მიღების საშუალება, თუნდაც ან წინუბრივი მოღვაწეობის გამოყოფას. ამიტომ ჯერაც არ ყოფილა და რაც არ მოხდა რა ეს გადაცემა თუ შეთანხმება, ამ შეფასება ჩვენ არ შეგვიძლია. თუმცა რეესტრში ანუ რეესტრში ასახვას დღეს ვერ მოსახეს. იცით, არ ვიცი, მათი სურვილი ალბათ გასაგები და ბუნებრივია, რომ მაშინ მიმართეს რეესტრს. თუმცა ახლა როგორც მონიტორი ჟურნალისტი და ღირსშიდად უკავს შეხება რეესტრს, საჯარო რეესტრთან, ყველა განცხადება ასე სწრაფად, ყველა განცხადების დარეგისტრება ასე სწრაფად არ ხდება. თუმცაც იმ დაჩქარებული ანუ რასაც გადახდის შემდეგაც შეიძლება რომ დღის მეორე ნახევარში შეყარება განცხადება, სრულიად მეორე დღეს მოხდეს მისი დარეგისტრირება და რეალურად ეს არის მაინც აქედან მაინც ჩანს, რომ რეალურად ანუ თვალშობილი ამბავიც არ იყო ახლა დღეს დარეგისტრება რეესტრის მიმართ. მაგრამ ცნობილების და თვითონ კიბერხანაში შევიდა, რა თქმა უნდა, ბუნებრივი, სრულიად ბუნებრივი ქცევა იყო ჩემი აზრით. თუმცა ის შეასრულებს თორემ დაპირებას, ეს რამდენად არის ამასთან დაკავშირებული, არც ვერ შევაფასებ და მე არ ვფიქრობ, რომ ხვალ რომ მიეტანა, ამით რამე შეიძლება განცხადება რომ კაბატონანა, მე უნდა დაგისვათ დღეს ბოლო კითხვა და ალბათ მასაც თუ არ აქვს შეკითხვა ჩვენ დაგემშვიდობებით. მე მაინტერესებს, თქვენ ხართ ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის თავმჯდომარე და ძალიან საბჭოს თავმჯდომარე, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი შეფასება ამ შემთხვევაში. მე მაინტერესებს თქვენთვის როგორი მედია გარემო არის მისაღები. დღეს ჩვენ თანხდებით, რომ ძალიან მრავალფეროვანი მედია გარემო გვაქვს, პოლარიზებული და ასევე პლურალისტური მედია გარემო გვაქვს. ხო, ჩვენ წაგვიკითხა ძალიან ბევრი დასკვნა თქვენი, თუნდაც რუსთავიერთა მიმართებაში კრიტიკული დასკვნები, მათ შორის რუსთავიერთს ძალიან დიდი გავლენა აქვს საზოგადოებაზე და მის მიერ შექმნილ პროდუქტს. ანუ თქვენთვის როგორი მედია გარემო არის მისაღები? იგივე რუსთავიორის, ანუ მედია ბაზარზე მოთამაშე ამ სხვილი და წვრილი მედია საშუალებების მონაწილეობით. მიხვდით ალბათ კონტექსტს, ხო, რაზე მიგანიშნეთ? იცით, დიახ, იცით რა, მე როგორც მიხვდი ან თქვენი კითხვა, თქვენი კითხვის პასუხად მინდა თქვა ასეთი რაღაც, რომ მიუხედავად იმისა, ნებისმიერ მხოლოდ არა მხოლოდ ჟურნალისტური ეთიკის ქარტიას, ან თუნდაც როგორც ჩვეულებრივ მოქალაქეს ან ჟურნალისტს შეიძლება მოგწონდეთ ან არ მოგწონდეთ ის პროდუქტი, რასაც ამზადებს რუსთავიორი და რასაც თავაზობს მაყურებელს, და უნდა აღნიშნო, რომ არაერთი საქმე ეთიკის ქარტიას განხილავს, არაერთი სიუჟეტი და თქვა გამოვლენია, რომ რაღაც სიზუსტე, რაღაც პრინციპი დარღვეულა და არაერთხელ ყოფილა და ყოფილა რომ არ დარღვეულა, თუმცა ამაში არ არის საქმე.
ეს არის მაინც გამოხატვის თავისუფლება და სრულიად ჩდებოდა ამ კონტექსში და ძალიან დიდი მნიშვნელოვანი იყო და მინდა ვთქვა, რომ ჩვენი მონოპოვარია, ის ყველას ერთად მონოპოვარია, საზოგადოების მონოპოვარი იყო გამოხატვის თავისუფლება და ესეთი როგორც უნდაც მაშინ როდესაც იყო, როდესაც რუსთავი ურეში თავისუფალი იყო და კრიტიკული იყო. ეს სხვადასხვა იცით რომ აი სხვადასხვა სიტყვაა რეალურად რა. ამაზე არ არის საუბარი, რომ თქვათ ისინი პროფესორ სტატას ყოველთვის იცავდნენ თუ ან დაიცავდნენ. სულ სხვა რამე ხდება ამ შემთხვევაში. ისინი გამოხატვის თავისუფლებას იყენებდნენ კრიტიკულად, ზოგჯერ მიუღებლადაც, თუმცა ისინი ძალიან, ანუ რუსთავიორის კრიტიკული აზრი იყო ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნის განვითარებისთვის და იმედი გვაქვს ჩვენ, რომ არ ვიცი ახლა რამდენად მოხერხდება სარედაქციო პოლიტიკა, არ შეიძლება როგორი დაპირებაც გასცა ქიბარ ხალვაშმა. ჯერჯერობით სხვა არაფრის არ შეგვიძლია, თუ არ მოხდება ეს უფრო ნათელი და მკაფი არ იქნება სურათი. ყველაფერი ალბათ, ნუ ბევრი რამე ჟურნალისტებზეც არის დამოკიდებული ალბათ. ჩემი აზრია ეს. ძალიან დიდი მადლობა და გიხარით ბატონო. დიახ, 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 დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან დიდი მადლობა მაყურებელს შევახსენოთ, ნანა ბიგანიშვილი სტუდია მონიტორის რედაქტორი, ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის საბჭოს თავმჯდომარე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.